რა არის ჩვენი ტკივილი? ის რომ არა გვაქვს ფული? ძვირფას ტანსაცმელს ვერ ვიცმევთ, ამაზე გვტკივა გული. ძომზია ეს ყოველივე სხეული მიწას ეკუთვნის სულს, რაღა უნდა ჩავაცვათ, ღმერთს ვკითხოთ რამე გვეკუთვნის. მაგრამ ჩვენ მაინც ხორივით გავმაცხრები დავდივართ, ყველაფერს ვამარიაჟებთ და როცა გვიჭირს გავბივართ მერე. გვახსოვს რომ ღმერთი გვყავს, რომელსაც თხოვნით მივმართავთ, ტაძარში შესვლაც არ გვინდა. უფლის ხატი ხომ გვინახავს, ერთმანეთს ტკივილს ვაყენებთ. ოდნავ თუ რამე გვეშლება არ ვინდობთ, ჩვენ ხომ მერი ვართ საქართველო, რომ გვენგრევა გონს მოსვლა. გვიან არ არის. რწმენაში სიყვარულია, გამარჯვება ხომ ბრძოლაა, ჩვენში ხომ სინანულია. მოდით გამტვირთოთ ტკივილი, რომელსაც დღემდე ვატარებთ, ისიც არ ვიცით რა გვტკივა არც, არაფერი გვადარდებს. ეს არის ჩვენი ცხოვრება. თავს ვიქებთ ყოველ ნაბიჯზე, უცოდველივით დავდივართ, დავეხეტებით ნაპირზე და სად წაგვლეკავს არ ვიცით, ეს ჩვენი სული უკვდავი არც არაფერს არ განვიცდით ჩემ თავს. მე უკვე ვუთხარი, ცხოვრება არის გამოცდა. დროებითია ყოველი. მოვინანიებ შეცდომებს თორე ჯოჯოხეთს მოველი.